საკრებულოს ხდომათა დარბაში ქალაქის მერმა კეთილმოწყობისა და საბინაო სამსახურების უფროსებთან ერთად 2015 წლის ბიუჯეტით გათვალისწინებულ პროექტებზე ისაუბრა. შოთა მურღულია არასამთავრობო სექტორისა და საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს ქალაქში მიმდინარე და უკვე განხორციელებული სამუშაოების შესახებ ანგარიში ჩააბარა. Arasamtarobo sektoris zarmadgenebs, sazogadoebs zarmadgenebs, shekhvdit da miwatsodet informatsia 2015 წელს მიმდინარე სამუშაოების, ზედათ ინფრასტრუქტურის სამუშაოებზე იყო საუბარი, მიმდინარეობის შესახებ, ჩატარებული სამუშაოების შესახებ, რა იგეგმება, რა არის დატენდერებული, რა პერიოდში შეიძლება ეს ყველაფერი შესრულდეს, ასევე მიუწოდეთ ინფორმაცია, რომ საქართველოს მასშტაბით ყველაზე ერთ-ერთი ამორჩეული თვითმმართველობა, რომელმაც დროულად დაიწყო სამუშაოები, მიიღო ასევე რა თქმა უნდა საკმაოდ დიდი დაფინანსება. ასევე მივაწოდეთ ინფორმაცია იმ ძალიან დიდი პროექტის შესახებ, წლის პროექტის შესახებ, სადაც 86 მილიონი ლარი დაემატა ქუთაისის ამ პროექტის განსახორციელებლად. ქუთაისში განსახორციელებლად წარმომადგენლის კომპანია აფუნცირებს. ბიუჯეტის დაფინანსების ზოგადად 15 მილიონზე იყო საუბარი, რომელიც რეგიონალური სამთავრობის ფონდიდან აწამოსული, ეს გზების რეაბილიტაცია, ფასადების რეაბილიტაცია, სიჩქარეში მარეგულირებული კუნძულები, ამის პრეზენტაცია ქონდა ბატონ შეთასეთა. 2015 წლის ბიუჯეტში პროგრამა კორპუსის და დამატებითი პროგრამების საშუალებით ქალაქის საბინაო სამსახური ახორციელებს დაახლოებით 300 ობიექტის მშენებლობას შეკეთებას. ეს არის სხვადასხვა მიმართულების ღონისძიებები. ჩვენ გასული წელთან შედარებით დაახლოებით ორჯერ გავზარდეთ პროგრამების რაოდენობა ამ მიმართულებებით. ძირითადი ტენდერები, რომელიც ამ სამუშაოებს ეხება, უკვე გამოცხადებული ან ჩატარებული. დაგვრჩა რამოდენიმე მიმართულებით სტადიონების კეთილმოწყობა და ასე შემდეგ, და ტრენაჟორები, რომელიც უკვე სატენდეროდ მომზადებთ მასალებს დაგავა, სადარბაზოები, ეზოების კეთილმოწყობა, რომელიც ყველაზე მოთხოვნადი პროგრამები იყო, უკვე მიმდინარეობს სამუშაოები. არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები თვლიან, რომ მსგავსი შეხვედრები საჭირო და აუცილებელია, რათა მოქალაქეებმა იცოდნენ, თუ რა კეთდება ქუთაისში. ძალიან კარგი ტრადიცია მკვიდრდება იმ თვალსაზრისით, რომ სამსახურების მიხედვით უკვე მოვისმინეთ ჩვენ ანგარიშები. დღეს ერთგვარი შემაჯამებელი არის ამ შეხვედრებისა. ჩვენ ერთგვარი ხიდი ვართ მოსახლეობასა და თვითმართველობას შორის და ჩვენთან დამყარებული კონტაქტი ეს პირდაპირ პროპორციულია, რომ ჩვენ კიდევ საშუალება გვეძლევა, რომ საზოგადოებას მეტნაკლებად გავაცნოთ ეს ინფორმაცია და მივაწოდოთ. ნებისმიერი შეხვედრა, რომელიც ითვალისწინებს გაცნობას ინფორმაციის იმ პროექტების შესახებ, რომელიც მიმდინარეობს ან დაგეგმილია თვითმმართველ ქალაქში, არის ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით თუ ამას აკეთებს ქალაქის მერი, იმიტომ რომ პირველი წყარო, რომელიც უშუალოდ აცნობს საზოგადოებას, თუ რა პროგრამებია და დაფინანსებული რა პროგრამები უნდა განხორციელდეს, ეს არის მნიშვნელოვანი. მსგავს საინფორმაციო შეხვედრებს ქალაქის მერი პერმანენტულად მართავს და ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში საზოგადოების აზრს ითვალისწინებს.